გამარჯობა მეგობრებო. ბოლო დროს რაღაც ყაყანია. ამერიკის შეერთებული შტატები პრორუსულობის გამო ჩვენს მთავრობას ასანქცირებს, ევროკავშირმა შეიძლება უვიზო მიმოსვლა გაგვიუქმოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენს ხადია შეგიძლიათ ეს აზრი გაიზიაროთ, მაგრამ მე პირადად ქართული ოცნების პრორუსულობას მხოლოდ მაშინ დავიჯერებ, როცა ვიღაც ამერიკის კონგრესი და ევროკავშირი კი არ მეტყვის რუსეთის გზას ადგახართო. არამედ ზურახაჩიძე. რო დავინახო საერთოდ რომ ქართული ოცნება რუსეთისკენ რამე ფორმით ეს ქვეყანა მიყავს, პირობას გაძლევს საქართველოს მოსახლეობა. იმ წუთას ვამბობ, ანუ დამენახა ამ 4 წლის მანძილზე რაც მე საჯარო მოხელევა. პირობას გაძლევ, პირველ რიგში მე დავიფარე, კუს და წამოვა ესეთ სამსახური. მადლობა. აქ ყველაფერი ისე და ცხადია და ნათელია. მოდი გადავიდეთ თემაზე, რომელსაც ჩემი დღევანდელი სიუჟეტი ეძღვნება. ქართული ოცნება ხომ ღარიბებს კარტოფილს ურიგებს, მაგრამ არსებობს მდიდრების კარტოფილიც. ტენდერები. კობალურს მანაშვილი, პარლამენტის ყოფილი წევრი, ხარაგაულის ამჟამინდელი მერი, იგარი ხარ, ამჟამინდელი მერი და ყოფილი მოჭიდავე. ყოფილ მოჭიდავეს არ ვიტყვი, იმიტომ რომ ახლაც ჭიდაობს. ყველა წონის ტენდერს აგდებს მოგვერდით. რაც ჭიდაობა დავამთავრე ხალიჩაზე, მის მერე დავიწყე მაგ ჭიდაობა. ჰა, მაგ ჭიდაობა. კი, მაგ ჭიდაობა. კობა ამ ჭიდაობაშიც საქართველოს ჩემპიონია. აბა რა. მაგ ჭიდაობაშიც წარმატებული ხარ. რა თქმა უნდა, მომასწრებს რომ მაგ ამბავს. მართლა ვერავინ ვერ დაასწრებს. ხარაგაულში ტენდერების 80%-ს ის და მისი ძმა ზურაბ ლურსმანაშვილი იგებენ. მერე კი ამ პროექტების უმრავლესობა ან საერთოდ არ კეთდება, ან სანახევროდ კეთდება, ან კეთდება და რამდენიმე თვეში არაფრად ვარ გა. მაგალითად, ხარაგაულის ამფითეატრი, რომელიც კობა ლურსმანაშვილმა გახსნა, 900,000 ლარი დაშტა. გახსნიდან პირველივე კვირას კობას იქ მაჟორიტარი დეპუტატის ამპლუაში ორი შეხვედრა ჰქონდა, ანუ აი დარბაზი ჩამოიქცა. ოღონ დაშით არა. პირდაპირ მნიშვნელობით ჩამოიქცა. ეს ხარაგაულის ამფითეატრია, რომლის მშენებლობაზეც ადგილობრივი ბიუჯეტიდან 900,000 ლარი დაიხარჯა. სივრცე, რომელიც კულტურული ღონისძიებების მასპინძლობისთვის გაიხსნა, ამჟამად უფუნქციოა. ინფრასტრუქტურა კი ავარიული. ჩაბარება ცხადია მოხდა კანონის სრული დაცვით. იყო სუბიექტური და ობიექტური მიზეზები, როცა რაღაც პრობლემები გაჩნდა იქ, მათ შორის იყო დაუშვათ ვანდალური აქტები. სიტყვა ვანდალიზმი დაიმახსოვრეთ, ბოლოსკენ მიუბრუნდება. რომ იცოდეთ, ხარაგაულს წყალი გრაფიკით მიეწოდება. აი სოფლებს კიდე წყალი გრაფიკითაც არ აქვთ. არა და ხარაგაულში არის 10 არტეზიული ჭა, ეგრეთ წოდებული ჭაბურღილი, რომელთაგან 8 აი ამ ტენდერების გამო არის სრულიად უფუნქციო. 60 ლიტრა წყალი ხო მაინც ჭირდება 2-3 სული ვარ სახში, 4 მე ვქნა ბოში. რო გადაევილო საღამოზე წყალი 60 ლიტრა წყალი, რო ასე დამისხი, აკერ დამისხი, აკანა დამისხი, ხო ეკონომიურად როხა. ამ კაც ეთყობა გორის მერის არგუმენტი არ მოусმენია, თორე წყალს და ეგეთი მას რა ქვია, ფუფუნებას არ მოითხოვდა. ო მინდომე საკამათი. ესპანეთის ბევრ ქალაქში, სოფელში, სოფლებში წყალი არ არის. ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა აქვს, რომ სოფლებში წყალი საერთოდ არ არის. მე იმას არ გეუბნები, კონკას მოუშვებ. ხო, ძალიან ბევრ სოფელშია ესპანეთის ეს. მოკლედ რომ იცოდეთ, კობა ლურსმანაშვილის ძმა ტენდერებში კობაზე ბევრად უფრო მოქნილია. რამდენჯერმე გაფაქტეს კორუფციაში და ბოლო წლებია მისი სახელი არ საჩანს, რადგან მისი ძმა კაცის სახელით ასპარეზობს. ინფრასტრუქტურული პროექტები, დასუფთავების, იმის, ამის, ყველა ტენდერში, თითქმის ყველა ტენდერში მისი ძმა კაცი, პეტრე ავალიშვილი იმარჯვებს. მე გადავწყვიტე პეტრესთან ამერიკამ, ზემოდან, როგორ ჩვენი ხოლმე, და მისთვის დამევალებინა ეთქვა, რომ ტენდერები ტარდება. მართლა დაამტკიოდა თავი და ნიმესილი დავლიე. მოკლედ დავავალე ეთქვა, რომ ტენდერები ტარდება უმკაცრესი ვანდალო ნიმესილური ზედამხედველობის ქვეშ და კანონსაცინააღმდეგო არაფერი არ არის. თუ იმან, რასაც ახლა ნახავთ, თავი აგატკივართ, ნიმესილის დალევა ვერ გიშველი. წადით არჩევნებზე. პეტრე, გამარჯობა. ანტიკორუფციული ბიუროს უფროსი რაჟდენ კუპრაშვილი გაწუხებს, უდროს ხო არ გირეკავ? ა
ესე იგი, ბევრი დრო არ გვაქვს და პირდაპირ გეტყვი რა, ახლა სუში ვარ და ოპერატიული ინფორმაცია გვაქვს, რომ ახლა წუთი წუთზე დაგირეკავენ არასამთავრობო ორგანიზაციიდან, შემოვიჭიროთ კამრები, ესე ქვია რა. და კითხავენ იმ ტენდერების შესახებ, რაშიც ესე იგი ეს შენი სახელი არის რა, ხო იცი რაზეც ვლაპარაკობ? კი. ხო და ეს წინა საარჩევნოდ ბურღავენ რა ესენი ტვინს, ეს ოპოზიცია და რაღაცები და ზურასთანაც გავიეთ ყველაფერი და ხო და უნდა უპასუხო ესეთი რამ რა, თუ ეხა დაგირეკავენ წუთი წუთზე. ხო. უნდა უპასუხო ესეთი რაღაც, რომ გესმის ჩემი ხმა? ხო, ეს ტენდერები ჩატარდა უმკაცრესი ეგრეთ წოდებული ვანდალონ იმესილური ზედამხედველობის ქვეშ და კანონსაწინააღმდეგო არაფერი ყოფილა. ვანდალონ იმესილური. იმესილური. მინესილური. ნი. მინესილური. იმესი, აი ჩაიწერე რა პეტრე, ჩაიწერე. მინესილური ხო? მინესილური. ნი, ნახე, ნინო. ნინო პეტრე, ნიმესილური. ნიმესილური. დიახ, ნიმესილური. ზედამხედველობის ქვეშ. და კანონ საწინააღმდეგო არაფერი ყოფილა. ბატონო. შო, ეგარ ეხა აი უკვე გირეკავენ. ნინო. ნინო, ნიმე. რეკავენ უკვე და შო, ეგარი, კაი, რეკავენ. ვანდალონ იმესილური. კარგით. ეს მინარი, ეს. პეტრე, გამარჯობა. მე არასამთავრობო ორგანიზაცია შემოიჭირე კამრებიდან გირეკავთ. აი ტენდერებზე მაინტერესებს თქვენი ისა, რა ქვია და რაღაცა ეს არის ლაპარაკი, რომ ესე იგი თურმე თქვენ ეს კორუფციული იმებში ხართ გარეული. რა გაინტერესებს? და რაღაცა ის არისო, რა ქვია, რა იმით არის ეს გაკეთებული ზედამხედველობა იყო მან საერთოდ? უკაცრესი ვანდალონ იმესილური ზედამხედველობის ქვეშ. კი ბატონო, ვანდალონ იმესილური. უკაცრესი ბა იმით რაღაცა ქვია ზედამხედველობის ქვეშ გაკეთდა. თუ გაინტერესებთ, მოვძანდით ბატონო და გაჩვენებთ. აი შეგიძლიათ დაიფიცოთ, რომ ეს ნამდვილად ასე, აი ვანდალონ იმესილური. ამომწურავი იყო თქვენი პასუხი, მე ვიტყოდი ბატონო პეტრე. ბატონო, მოვძანდი. კარგით. კარგი, რა გითხრათ? კარგით. ბატონო პეტრე, კარგი. აი, აბა. კარგად იხარეთ. ია, თქვენც ასევე წარმატებები. რაზე გეცინება, ბიჭო, რაზე გეცინება? სასაცილოა ეს. პეტრე, ელაპარაკეთ თქვენ? კი ბატონო. რა უთხარით? რაო, რა შეაო საქმეო, რა უთხარით? რა, ვანდალონ იმესილური, ემიტომ და აუქციო აღარაფერი ის არისო. იხარე პეტრე, ესე იგი შენ ხარ, ესე იგი რა გითხრა, არ ვიცი, მე ჩოქში ვარ და აი ხალხი არიან ახლა. ერთი ხუთი ეფსიკაცია ყველა, აი რა გითხრა, აი შოკ, ეს წარმოუდგენელია უბრალოდ რა. შენაც გააკეთე ეხა, ეს დაგიფასდება, რო იცოდე, დაგიფასდება. ეხა მე რა მინდა იცი გითხრა შენ, რა მინდა იცი გითხრა? პრინციპში არაფრის თქმა არ მინდა რა. ო, არაფერი. არაფერი, ხო, არაფერი, ყველაფერი ნათქვამია ისედაც და ვახ, ცოტა აი რა არის, იცი, აი ცოტა ის არის, აი ძალიან მაგარი კაცი ხარ რა, არ ვიცი. ესე ზურასთან როგორ ხარ შენ? კარგად ხარ, ხო? ხო და კარგად ხაბარა, რას ქვია, კარგად ხარ. ხო და ზურა მაგარი კაცია ისე რა. ზურამ როგორ ჩაქტო შენ ამბებში, როგორ გიქცა? მეგობრები ხარ და ისე ჩაქტო, ხო, ამ სიტუაციაში, რომ რა შენ მიხედე ტენდერებს და შენ ისე სანდო კაცი ხარ და კი ბატონო, აი სანდო და ის იცის მაგან. იცის ყველაფერი მაგან კაცო. მაგას რას გან შეთესმილის ერთია, მაგას რას გამოაპარავეთ? ჩვენ მეგობრები ვართ, ხა ისე არ მიიღო ეს ის რაღაცა. ა მაგარი კაცია რა, მაგარი კაცია. ჩვენ ესე იგი აი ჩვენ ახლა რო ვართ შეკრებილები ხოლმე, აი წარმატებული ოპერაციის მე ვამბობთ ხოლმე. ჰალე, ჰოპ.
ესე ვამბობთ ხოლმე რა და აი შენც რო გაიმეორო ჰალე ჰოპ ჰალე ჰოპ კარგია ეგარი პეტრე